გამოვჭრი ამ საკითხს და ვიმსჯელოთ ფარულ ჩანაწერებს. Ჩვენ ნახეთ კოლოსალური რაოდენობის, ოღონდ მხოლოდ ერთი მიმართულებით ეს იყო ეკლესიის მიმართულება, მაგრამ ეჭვი არავის ეპარება იმაში, რომ ყველა მიმართულებას ყავს თავისი სააგენტო ამ სუსში და ტოტალურ მოსმენასთან გვაქვს საქმე. Ამ საკითხზე მაინტერესებს ლევანის აზრი, აი რეაქცია, როდესაც თქვენ ეს გაიგეთ. იცით, ნუ რა თქმა უნდა, სრულიად აღმაშფოთებელი იყო და გავცოფდი, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ ვიცოდით, რომ რაღაც დონეზე გვისმენდნენ, ახლა მე არ მქონდა არავითარი ილუზია, რომ არ მისმენდნენ, იმიტომ რომ, ნუ არ ვიცი, თქვენ ალბათ გახსოვდეთ ინოს განსაკუთრებით, რომ 20 ივნისის დან, როდესაც ჩემი ფაქტიურად ძმა ბეჟან ლორდგიბაინიძე არაბიოლოგიური ძმა რო დაიჭირეს და რა თქმა უნდა ის 21 ადამიანი იმ დღიდან ვიყავი ჩართული მოკლედ აბსოლუტურად ისტერიულად და მართლა კინაღამ შევეწირე ინფარქტი და მემართა ოღონდ მართლა ხალხო ამის გამო რა თქმა უნდა მისმენდა რა თქმა უნდა ვიცოდი მაგრამ გაცხადებულად რომ ნახე ეს იყო აბსოლუტური შოკი ჩემთვის მაგრამ ორმაგი შოკი იყო როდესაც რამდენიმე ადამიანი და იმედი მაქვს რომ ესენი ცოტა არიან მე უნდა ნუ რა მოხდა მე არაფერი არ გამიკეთებია ისეთი რომ მომისმინონ აი ამაზე საერთოდ გადავირიე და თუ ეს არის საზოგადოების რაღაცა კრიტიკა ანუ 2012 წლამდე ეს თუ იყო აღმაშფოთებელი და ისტერიული და აი სისხლის ხრა და მოვდივარ და ეს უბედურება ხდებოდა და ეს იყო გსი რაღაცა მოვლენა ეხლა რა დაგვემართა რა მოხდა მომისმინო უიდე და არაუშავს რა იყო დედა რა კარგია უი გავაგრძელოთ დედა ხო მეც გარშემო არამხოლოდ ტელევიზიით ჩემ გასაგებად ლაპარაკობ მომისმენია ეს მეც ფიქრობ რომ ეს უმრავლესობა არა ხო იმედია რომ ეს უმრავლესობა ეს არ არის უმრავლესობა მეც ასე ფიქრობთ, რომ არავის არ უნდა რომ მას უსმენდნენ და მის ოჯახურ საიდუმლოებაში ვიღაც იქეკებოდეს, არავის ეს არ უნდა. მაგრამ რაღაც აშკარად ხდება, რაზეც ზოგიერთი არ აძლევს. იცი რა, მე ხა იმედი მაქვს რომ რაღაცა მოხდება და ადამიანები აი როგორც ის არის ხოლმე ზი ქარიშხალის წინ რო ჩაცხრება ხოლმე სიტუაცია, რაღაცა აი ამის იმედი მაქვს, თორე რეალურად მე ხა თვითონ ემოციური ადამიანი ვარ და მე მეგონა ეს ამბები რო გამოვიდო და საშკაროზე და დაინგრეოდა თბილისი. აი ხო ნუ აი რაღაცა აი რო გამოვიდოდით რაღაცა ეს არაფერი მსგავსი არ მოხდა და უბრალოდ იმედს ვიტოვებ რომ აი ქარიშხლის წინ ჩუმი რევოლუცია ხუთებთან ამას რატომ გამორიცხავ? არ გამორიცხავ პირიქით, მაგის იმედი მაქვს მეთქი რომ აქამდე არ მივადა ეხლა. თუმცა ლევანი ამბობს რომ ეს გახდება სავარაუდო დასაცავი. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე რაც ჩვენ გვაქვს და აი ამ დასვას ჭირდება ხანგრძლივი და მოთმინებითი რაღაცა. იცით როგორი რაღაცა არის? აი ბოდიში გაგაცყვეტინე. აი ბოლო პერიოდია საუბრობთ ოჯახში იმაზე რომ აი რა მოვლენებიც ხდება გარშემო ხო არის რომ აი ნუ აი წარმოუდგენელია რა წესით ამაზე უნდა კონდეს რეაქცია რომ აღშფოთ და გადა და ნუ სუდი აი არაფერი მოდი ახლა უი სუდი მოხდა არა ანუ იმდენი გაკეთება შეიძლება რომ რეაქცია აღარ აი ამით ხართ უკმაყოფილო რომ აი ეს საკმარის რეაქციას ვერ ხედავთ. ყოველ შემთხვევაში შეიძლება არჩევნებამდე აი მართლაც რაღაც ეს სიჩუმის ამბავი იყოს და იქ ხედავს ხუთთან ადამიანის შანს, მაგრამ აი თქვენ რას ითხოვთ მაინც აი თქვენი გარშემო მყოფებისგან და თქვენ რისთვის ხართ მზად რომ აი ესეთი რამ ნახეთ და რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. გარდა იმისა რომ საუბრობთ ახლა აკეთებს. მე ვითხოვ პრინციპულობას, მე ვითხოვ შეგნებას, მე ვითხოვ მეტ განათლებას, მე ვითხოვ მეტ პასუხისმგებლობის გრძნობას, საკუთარ თავს ვთხოვ პირველ რიგში და მგონია რომ ყოვითელმა მოქალაქემ უნდა აიღოს თავის თავზე თავისი წილი პასუხისმგებლობა და არ შეეგუოს იმას რაც ხდება. იმიტომ რომ მონობა არის ცუდი და თავისუფლება ავირჩიეთ და მე მგონი ამ გზას უნდა გავყვეთ და მაშინ რა გვინდოდა საერთოდ თქო მე უკვე მე რამდენად ვიწახი ამ ამბავს რომ საერთოდ რა გვინდოდა ბავშვობაშიც და კარგად ცხოვრობდი ბრეჟნევის დროს დავიბადე რატო ამირიეთ ცხოვრება ვიქნებოდი კომუნიზმში კაც და რაღაცნაირად შეგუებული რომ ყელსახვევი მეკეთა რატო დამახევინეთ ეს ყელსახვევი რა და თუ დამახევინეთ და ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და ბოლომდე ვიაროთ ამ გზაზე
Ხო შეიძლება რომ აი რაღაცნაირად აღვიჭურვოთ რა? გონით და პასუხისგებლობის აღება როგორც გახარი ეღებს ხოლმე პასუხისგებლობას. დღემდე ვერ გავიგე რაზეა იყოს. რაზეა იყოს. ხო და პასუხისგებლობა არის. ის თუნდაც იმ ჩანაწერებზე როგორი. პასუხისგებლობა არის თავისუფლება, ზუსტად ეგ არის რა. აი სიმპტომურია ჩვენი რა, არაფერზე პასუხისგებლობა არ არის. აბსოლუტურად. ესე იგი მე როგორც რიგით მოქალაქე ვნო პასუხისგებლობა ჩემ ქმედებებზე. ნო ვიდეო პასუხისგებლობა. გამაგებინეო ჟურნალისტი ეკითხება, რას ნიშნავს რომ აიღე პასუხისგებლობა? უთიფრა თავს გადავდექიო. ანუ მელიას რაღაც ის რომ იყო გადადგა და 20 ივნისის მერე ამდენი ხნის განმავლობაში ისო არაფერი პასუხისგებლობა ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ სიტყვები, ჩვენ უნდა ესე იგი ჩვენი ქმედებები, ანუ გესმის, ანუ რაღაცნაირად დავიცვათ ყველაფერი და მათ არაფერი. ხო, აი მათ ყველაფერი უნდა თქვან, ყველაფერი იკადრონ, ტყუილი ცილის წამება, კლა, არიცივე დაჭრა, ვერ იღებენ საზოგადოებისგან იმ რეაქციას და ამიტომ ყველაფერს იკადრებენ. რა სამომრჩეველი ის ხელის